მოგესალმებით, მე ვარ მაია თევზაძე, ხოლო ჩვენი კურსი, ჩვენი საგანი არის ენათა და კულტურათა მრავალფეროვნება და კულტურათაშორისი ურთიერთობები. ხოლო პირველი ლექცია ეხება იმ პრობლემებს, რომელთა შესწავლა, რომელთა ცოდნა აუცილებლად მიგვაჩნია კულტურათაშორისი კომუნიკაციებისთვის თანამედროვე სამყაროში. მოგეხსენებათ, რომ ეკონომიკის, მეცნიერების, განათლების, გლობალიზაციის პროცესის თანამედროვე ეპოქაში საერთაშორისო კონტაქტები გახდა ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების ჩვეულებრივი ფაქტი. თუმცა ამ დროს მიმდინარე კულტურათაშორისი კომუნიკაციის პირობებში ადამიანი აწყდება რიგ სირთულეებს, რომელთა შორის ენობრივი განსხვავება სრულიადაც არ არის ყველაზე მთავარი და ერთადერთი. გარე სამყაროს აღქმის განსხვავებები სხვადასხვა კულტურის მატარებელთა შორის იწვევს ხშირად გაუგებრობებსა და კონფლიქტებს. მთავარი დაბრკოლება კი მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ სხვა კულტურებს აღვიქვამთ ჩვენი კულტურის საკუთარი კულტურის პრიზმაში და ამიტომ ჩვენი დაკვირვებები და დასკვნები შეზღუდულია სწორედ ამ პრიზმის ფარგლებით. არც თუ ისე დიდი ხნის წინ კულტურათაშორისი კომუნიკაციის პრობლემებით დაკავებულები იყვნენ მხოლოდ უცხო ენების შესწავლის დარგში. დღეს კი ამ პრობლემებს ბევრად უფრო ფართო კონტექსტში განვიხილავთ. 21 საუკუნის დასაწყისში განსხვავებული იდეოლოგიური სისტემების დაპირისპირება დაინგრა. დღეს გლობალიზაციის პროცესებში ჩართული არის ყველა ქვეყანა, ყველა ხალხი, ყველა კულტურა. მართლაც თითქმის ყველა ქვეყანაში შეიძლება შევხვდეთ მაკდონალდსებს, ბურგერ კინგებს, ერთნაირად გაფორმებულ და ერთნაირი მომსახურების მქონე სუპერმარკეტებს და მოდურ ბუტიკებს. ერთსა და იგივე სახეებს ვხვდებით პრეალა ჟურნალების გარეკანებზე. თავისი არსით ერთნაირი, ერთგვარი გადაცემები არის ტელევიზიებში, სხვადასხვა არხებზე, სხვადასხვა ქვეყნის ტელევიზიებში. ბოლოს და ბოლოს ერთნაირად ჩასმულ სტუდენტებს ვხვდებით ზურგზე მოკიდებული ერთნაირი ჩანთებით. ცხოვრების უნივერსალური პირობები და სიტუაციები აიძულებენ ადამიანებს, რომ ქონდეთ სუმხლად ერთნაირი თუ არა, ერთმანეთის მსგავსი მოსალოდნელი ქცევები და რეაქციები მოვლენებზე. ცხადია, რომ გლობალიზაციის პირობებში საფრთხე სწორედ ნაციონალური კულტურის ფუნქციონალურ ქცევით მხარეს ემუქრება. ეს არის ან სუმხლად გაქრობის, ან უფრო საკარნავალო თეატრალურ სფეროში გადასვლის საფრთხე. ამ პრობლემის შეგნებული თუ ინტუიტიური აღქმა აიძულებს დღეს სხვადასხვა ხალხს, რომ განსაკუთრებული ყურადღებით მოეპყრონ თავიანთ ისტორიულ ფესვებს, მშობლიურ ენას, ტრადიციებს, ეროვნულ კოსტიუმებს. ამ მხრივ საგაზაფხულო ვენეციური თუ ბრაზილიური კარნავალები, საშემოდგომო ბავარიული ოქტომბერფესტები, ესპანური კორი და რუსული ყველიერი თუ ქართული ბერიკაობა შეიძლება განვიხილოთ არამარტო როგორც ტურისტული დატვირთვის მატარებელი გართობები, არამედ როგორც გლობალიზაციის წნეხის ქვეშ ეროვნულ სპეციფიური საგანძურის შენახვის შენარჩუნების ერთ-ერთი ფორმა. ამ კონტექსტში პიროვნების ინტერნაციონალიზაცია უცხოური ენებისა და კულტურის შესწავლის გზით შეიძლება განვიხილოთ როგორც ეროვნულ კულტურული თვითიდენტიფიკაციის გზა. უცხოური ენებისა და კულტურების შესწავლა ობიექტურად იქცევა გლობალიზაციის პროცესებისადმი კულტურულ დაპირისპირების საშუალებად. კულტურათაშორისი წინააღმდეგობების ეფექტურად გადალახვისათვის ფრიად მნიშვნელოვანია სხვა კულტურის მატარებელ პარტნიორებთან კონსტრუქციული ურთიერთობის დამყარების უნარი, რაც დამოკიდებულია ჩვენს უნარზე ვაღიაროთ სხვისი ალტერნატიული ფასეულობები და აზროვნების მოდელი. კულტურათაშორისი კომუნიკაციის ნებისმიერი ფაქტი და პროცესი შეიძლება დახასიათებულ იქნას კომუნიკანტთა განსახილველ კულტურებში შეღწევის სიღრმის დონის მიხედვით. ამ მხრივ შეიძლება გამოყოფილ იქნას შემდეგი დონეები: პირველი კულტურული ურთიერთმიღება, მეორე კულტურული ურთიერთგაგება, მესამე კულტურული ურთიერთშერწყმა. პირველი დონე შეიძლება პირობითად წარმოვიდგინოთ შემდეგი მტკიცების საშუალებით: მე ვგულისხმობ, ვიცი და ვითვალისწინებ, რომ სხვა ფიქრობს და მოქმედებს სხვაგვარად. მეორე დონე არის მტკიცება: მე ვიცი და მესმის, რატომ არის სხვა სხვა და მე მზად ვარ დავთანხმდე მის სხვაგვარობას და მივიღო იგი. და მესამე, უმაღლესი დონე: მტკიცება: მე მესმის და ვიღებ, ვაღიარებ სხვის კონცეპტუალურ ფასეულობებს და მზად ვარ გავიზიარო ისინი. შეგვიძლია ჩამოვთვალოთ ახალი თაობის, ეგრეთ წოდებული ინტერნაციონალიზებული ადამიანის იდეალური პორტრეტისთვის აუცილებელი ნიშანთვისებები:
პირველი, უნარი აღიქვა განსხვავებები და მიიღო აღიარო ისინი. მეორე, უნარი რომ აღიარო საკუთარი ცოდნის ხარვეზები, რასაც გვერდს ვერაუვლის ერთი კულტურის ჩარჩოში აღზრდილი ცნობიერება. მესამე, კულტურათაშორისი კომუნიკაციის უნარი. მეოთხე, შედარებით ასპექტში აზროვნების უნარი. მეხუთე, თვით აღქმის შეცვლის უნარი. მეექვსე, საკუთარი ქვეყნის კულტურათა გზაჯვარედინზე აღქმის უნარი. მეშვიდე, ცოდნა სხვა კულტურების შესახებ მიღებული მათი შიგნიდან შესწავლის გზით. იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც ხალხი ერთსა და იმავე ენაზე ლაპარაკობს, ყოველთვის სწორად არ ესმის მათ ერთმანეთის, რისი მიზეზიც არის ხოლმე სწორედ კულტურათაშორისი განსხვავება. ადამიანი საზოგადოებრივი არსებაა, იგი ცხოვრობს საზოგადოებაში და შესაბამისად უნდა ქონდეს ურთიერთობები საზოგადოების სხვა წევრებთან. ენა, სიტყვები აკავშირებს ადამიანებს ერთმანეთთან, ურთიერთობის გარეშე არ არსებობს საზოგადოება, ხოლო საზოგადოების გარეშე არ არსებობს სოციალური, კულტურული, მოაზროვნე ადამიანი. მისი უდიდებულესობა ურთიერთობა, ან მისი უდიდებულესობა კომუნიკაცია, როგორც მას უწოდებენ, მართავს ადამიანებს მათ ცხოვრებას, განვითარებას, ქცევას, სამყაროს აღქმას და მათ შორის საკუთარი თავის აღქმასაც, როგორც ამ სამყაროს შემადგენელი ნაწილისა. ყოველი მცდელობა იმისა, რომ გააზრებული იქნას ადამიანებს შორის კომუნიკაცია ის, თუ რა უწყობს ან რა უშლის მას ხელს, არის გამართლებული და მნიშვნელოვანი. ვინაიდან ურთიერთობა, ანუ კომუნიკაცია, არის სწორედ ადამიანის არსებობის ღერძი. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მოცემულ პერიოდში. ეხლა, როდესაც ხალხების აღრევამ, ენების, კულტურების ერთმანეთთან კავშირმა და ურთიერთქმედებამ მიაღწია არნახულ ზომებს, და როგორც არასდროს ძაფრად დადგა უცხო კულტურებისადმი ტოლერანტობის აღზრდის პრობლემა, მათ მიმართ ინტერესისა და პატივისცემის გაღვიძების, საკუთარ თავში გაღიზიანების გრძნობის გადალახვის აუცილებლობა უცხო განსხვავებულ კულტურასთან შეხვედრის პირობებში. სწორედ ამით არის გამოწვეული საყოველთაო ინტერესი კულტურათაშორისი საერთაშორისო კომუნიკაციის მიმართ. რა ფაქტორები უწყობს ხელს კომუნიკაციას, რა უშლის ხელს და რა ართულებს სხვადასხვა კულტურის წარმომადგენელთა კომუნიკაციებს, როგორ მიმართებაში არის ერთმანეთთან ენა და კულტურა, როგორ ასახავს ენა სამყაროს გატარებულს ადამიანის ცნობიერების პრიზმაში, როგორია ენის გავლენა პიროვნების ფორმირებაზე, როგორ აისახება ენაში და იმავდროულად ფორმირდება ინდივიდუალური და კოლექტიური მენტალიტეტი, იდეოლოგია, კულტურა, რა არის ეროვნული ხასიათი და როგორ ფორმირდება იგი ენის მიერ, როგორია სოციოკულტურული ფაქტორის როლი უცხო ენათა შესწავლის პროცესში, როგორ იქმნება ენისა და კულტურის მიერ სამყაროს ხატი, პირველადი მშობლიური ენის მიერ, ხოლო მეორადი უცხო ენის, სხვა ენის შესწავლის დროს აღქმული. რატომ არის მთელი სამყარო დაკავებული კულტურათაშორისი ურთიერთობების პრობლემებით და კულტურათაშორისი კონფლიქტებით? ეს არის ის ძირითადი საკითხები, რომელსაც ჩვენ ვეცდებით, რომ პასუხი გავცეთ ჩვენს კურსში. ეხლა ძირითადი ცნებები, რომლებიც გამოგვადგება მთელი კურსის განმავლობაში. თავდაპირველად განსაზღვროთ ცნება ენა. არსებობს უამრავი განსაზღვრა და სხვადასხვა ეპოქის ქვეყნისა და სკოლის წარმომადგენელთა ყველა განსაზღვრაში არის საერთო ერთი. ეს არის ის, რომ ენა არის პირველი ურთიერთობის საშუალება და მეორე, იგი არის აზრის გამოხატვის საშუალება. რა თქმა უნდა, მას სხვა ფუნქციებიც აქვს, მაგრამ აღნიშნული ორი არის ყველაზე მთავარი. ძირითადი, ენა ემსახურება კომუნიკაციას. ეს არის მთავარი, ყველაზე უფრო ექსპლიციტური, ყველაზე უფრო ოფიციალური და სოციალურად აღიარებული კომუნიკაციურ ქცევათაგან. რაც შეეხება ახლა თავად კომუნიკაციას. კომუნიკაცია, ეს არის ურთიერთობის აქტი, კავშირი ორ ან მეტ ინდივიდს შორის დამყარებული ურთიერთგაგებაზე. ინფორმაციის მიწოდება ერთი პიროვნებისაგან მეორისადმი ან სხვებისადმი. ეს არის აგრეთვე საშუალებები, რომელთა დახმარებითაც ადამიანები აგებენ ურთიერთობებს ერთმანეთთან და იგებენ ერთმანეთის გრძნობებს. ტერმინი კომუნიკაცია ლიტერატურაში შედარებით ახალია, მაგრამ მეოცე საუკუნის რამოდენიმე ათწლეულში იგი უკვე ჰუმანიტარული და სოციალური მეცნიერებების ძირითად ცნებად იქცა. ყველაზე უფრო ზოგადი მნიშვნელობა არის ნებისმიერი ობიექტების კავშირი, მაგრამ სოციოლოგიაში, მაგალითად, ასეთ ობიექტს წარმოადგენს საზოგადოება და მისი სტრუქტურის შემადგენლები. ფსიქოლოგიაში საქმე ეხება პიროვნებათა შორის კომუნიკაციას. ეთნოგრაფია შეისწავლის ეთნოსებს შორის ურთიერთობებს.
ხელოვნების სფეროში ეს არის კომუნიკაცია ნაწარმოების შემქმნელსა და აუდიტორიას შორის. განათლების სფეროში ძირითადად იგულისხმება კომუნიკაცია მასწავლებელსა და მოსწავლეს შორის. განსხვავებულ შემთხვევებში გამოიყენება კომუნიკაციის განსხვავებული ფორმები და სახეები და მათი შესაბამისი ტექნოლოგიები. შეიძლება გამოვყოთ ვერბალური და არავერბალური, ზეპირი და წერილობითი, ნაბეჭდი და ელექტრონული კომუნიკაციები. შეიძლება ისინი განვიხილოთ დროით და სივრცით ასპექტებში, ლოკალურ, ეთნიკური კულტურა ამ შემთხვევაში და გლობალურ, საერთაშორისო კროსკულტურული კომუნიკაცია, აი ამ ჭრილში. მაგრამ კომუნიკაციის რა ფორმაზეც არ უნდა იყოს ლაპარაკი, არსებობს ამ პროცესისათვის იმანენტურად დამახასიათებელი ერთეულები, როგორიც არის ინფორმაცია, ტექსტი, გაგება, როგორც რაციონალური, ასევე გრძნობითი, რომელიც წარმოადგენს კომუნიკაციის მიზანს, და ტექნოლოგია, რომელიც საშუალებას იგრძლევა გაგების თვალსაზრისით ეფექტურად გადაიცეს ინფორმაცია. აქვე უნდა აღნიშნოთ კომუნიკაციის პირობები. პირველია მათ შორის მონაწილეთა ორიენტაცია საერთო ინტერსუბიექტურ ნორმებზე, ხოლო მეორეა კომუნიკაციური კომპეტენტურობა. როდესაც ლაპარაკი გვაქვს მასობრივ კომუნიკაციაზე, ტრადიციულად გამოიყოფა მასობრივი კომუნიკაციის პროცესის შემადგენლები. კომუნიკაციის წყარო, პირველი, ესე იგი, როგორც ფუნქციონალური ორგანიზაციული ერთეულები, რომლებიც აწარმოებენ სოციალურად ღირებული ინფორმაციის ფართო ტრანსლაციას. ესენია ინსტიტუტები, რომლებიც დაკავებული არიან მასობრივი კომუნიკაციის ველის შენარჩუნებით, სახელმწიფო კომიტეტები, კომისიები, საზოგადოებრივი და კერძო რადიო და ტელეკომპანიები, მასობრივი ბეჭდვის სააგენტოები და ასე შემდეგ. შემდეგ, ინფორმაციის შინაარსი, ფორმა და მოცულობა, ესე იგი ის, რაც გადაიცემა. შემდეგ, მასობრივი ინფორმაციის არხები, გაზეთების გამომცემლობები, ჟურნალების, წიგნების, ტელექსელები, ხარისხობრივი და რაოდენობრივი მახასიათებლების სპეციფიკა, ასევე რაც განპირობებულია როგორც ტექნიკური საშუალებებით, ასევე აუდიტორიის თავისებურებებზე ორიენტაციით. შემდეგია აუდიტორია, როგორც განსაკუთრებული ერთეული კომუნიკაციური პროცესისა, ვის ეს არის დიფერენცირებული სოციოკულტურულ ჯგუფებად. შეტყობინების, მესიჯის ეფექტურობის ფაქტორები, რომლებსაც განსაზღვრავენ მისი ზემოქმედების შედეგად გამოვლენილი სოციალური ქცევით, ქმედებით თუ უმოქმედობით. მასობრივი ინფორმაციის გამომხატველობითი საშუალებები, როგორებიც არის ინფორმაციის მოსალოდნელობა და სიუხვე, რაც აადვილებს მის აღქმას. შეტყობინების გარკვეული, ნათელი ფორმა, რაც ხელს უწყობს მისი შემადგენლების ცნობას, ინტეგრაციას და გაგებას, როგორიც არის სიტყვები, ფრაზები, ვიზუალური გამოსახულებები. ენისა და შეტყობინების, ანუ გადაცემის მისაწვდომობა, რაც განისაზღვრება მარტივი და რთული ელემენტების ურთიერთმიმართებით და განაპირობებს მათი შინაარსის ცნობასა და გაგებას.